გამარჯობათ, მე ვარ Fold G-ს მოდერი პეპიტო და მე ამ ვიდეოში გასწავლით ლაიქების მომატებას Facebook-ში. პირველ რიგში შევდივართ Google Chrome-ში და ვართ Facebook-ის მთავარ გვერდზე. შემდეგ ვწერთ ჯებნაში 50like.tk და შევდივართ ამ საიტზე. ვაჭერთ get the code here. ამოვარდება ფანჯარა, დავცდით რამდენიმე წამი და ვაკოპირებთ პირველ გრაფას მთლიანად. ვწერთ ცარიელ გრაფაში, ვაჭერთ place. დავცდით, ამოვარდება თქვენი სურათი. შემდეგ გადავდივართ გვერდზე Facebook-ით და ვაკოპირებთ გვერდის მისამართს. წერთ აქ და ვაჭერთ add your page. და დაიწყება ლაიქების მომატება. ეს ერთ ცდაზე არის 50 ლაიქის მომატება, შეგეძლიათ და ყოველ 10-15 წუთში შეგიძლიათ ცადოთ ეს. დატესტილი მაქვს პირადად მე და ამართლებს 100%-ით.